ძალიან ძნელია ისაუბრო ისეთ მსოფლიო მნიშვნელობის პიროვნებაზე, როგორიც გახლავთ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. თქვენ იცით, რომ იგი არის ჭეშმარიტი წყემსი კეთილი, რომელმაც ძალიან ურთულეს პერიოდში ჩაიბარა საქართველოს ეკლესია და ფაქტიურად ეს იყო პერიოდი საუკონოვანი ათეიზმით გაჯერებული ქარცეცხლში ურწმუნოების ხანა და უწმინდესმა შეძლო უპირველეს ყოვლისა, რომ აი ეს საქართველოს ეკლესია ქართველი ერი ისევ დაებრუნებინა ღმერთთან, ეკლესიასთან. რა თქმა უნდა, ამას სჭირდებოდა დიდი ბიბლიური იობისეული მოთმინება, დიდი ღვთაებრივი სიბრძნე და დაუშრეტელი სიყვარული, ალბათ თავისი საკუთარი ერისა და ქვეყნისა და ხალხისადმი, რაც უწმინდეს უხვად აღმოაჩნდა. შეიძლება ესე ითქვას, რომ მან თავისი პიროვნებით ფაქტიურად ეპოქალური სახე შექმნა ისეთი, აი შევადარებდი მას, აი ესეთ დიდ მამამთავრებს ბიბლიურს, როგორც იყვნენ აბრაამი, ისააკი, მოსე და მართლაც შედეგი არის სახეზე. შეიძლება იყო ძალიან დიდი გამოწვევები, დღესაც არის, მაგრამ აი მსოფლიო აღიარებს მის დიდ პიროვნებას, მის დიდ ღვაწმოსილებას. ისეთები, როგორც არიან წმინდა ათონის მთაზე მცხოვრები ღირსი მამები და კავკასიაში თუნდაც მას თქვენ იცით, რომ არა მარტო ქრისტიანები, არამედ სხვა აღსარებლებიც მოიაზრებენ, როგორც ამიერკავკასიის სულიერ ლიდერს. მას მის სიტყვას აქვს ძალიან დიდი წონა. თქვენ იცით, რომ 2013 წლის ოქტომბერში წმინდა სინოდის განჩინებით და უწმინდესის თავმჯდომარეობით მოხდა ჩემი უნდაფლესობის გამორჩევა და დადგინება მარნეულისა და ხუჯაბის ეპარქიის წემსად და მართლაც იქ იგრძნობა ძალიან დიდი სიყვარული თვითონ აზერბაიჯანელი ხალხის, სხვა აღსარებლობის, აი ჩვენი პატრიარქისადმი და ნამდვილად ეს ვერ მოხდებოდა თუ არა მისი ისეთი პიროვნული მახასიათებლების გარეშე, როგორიც აი ის შეიძლება ითქვას ის არა მარტო სასულიერო, არამედ არის უდიდესი საზოგადო მოღვაწე. მე ასევე მახსენდება აი მონსერატ კაბალიეს ესეთი სიტყვები. მან საოცარი სიტყვით მიმართა უწმინდეს, რომ ამოკითხული მაქვს, სადღაც ის ამბობს, რომ თქვენ ხართ მსოფლიო სულების პატრიარქიო. აი წარმოიდგინეთ, როგორი აღიარება არის და რა სტავარი არის უწმინდესმა ეს ყველაფერი მართლაც შეძლო რაღაცა უდიდესი სიყვარულით მისი ღვთივკურთხეული მარჯვენით და დაუშრეტელი ლოცვით ღვთისადმი, რომ თავისი სამწყსო, როგორც იგი წყემსთავარი და წილხდომილი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა ჩვენი ერი, გზასა სამშვიდობოსა გაიყვანა. როცა პირველ ნაბიჯებს დგამს მღვდელმთავარი ეპარქიაში, მით უმეტეს ახალგაზრდა ასაკში, რა თქმა უნდა იგრძნობოდა მისი დიდი მამობრივი სულიერი მზრუნველობა და მე მართლაც მახსენდება მასთან შეხვედრა, როცა ის ძალიან დიდი სითბოთი, ძალიან დიდი სიყვარულით მომიწოდებდა სიმშვიდისკენ, უბრალოდ უფრო მეტი მოთმინებისკენ. იცით როგორ არის, აი უწმინდეს აქვს ესეთი შორსჭრეტელური სულიერი ხედვა, გადის დრო და ნამდვილად აი ჩემ თავზე პირადად აღსრულებულა მრავალგზის ესეთი რაღაცა, რომ მისი სიტყვა წინდამხვედრია და მე მადლობა შემიწირია ღვთისადმი, რომ მე გამომიჩენია მორჩილება მის დამი. მას აქვს ძალიან ღრმა შინაგანი სულიერი ცხოვრება და კავშირი ჭეშმარიტად ღმერთთან. არაერთი მამა, ეკლესიის მამა აღნიშნავს და ალბათ ჩვენც ვგრძნობთ ყველა ამას, რომ ჩვენ ცხოვრობთ უდიდესი ღვთისაგან განდგომილების პერიოდში, აი აპოსტასიას უწოდებენ ამ ჟამს. აი ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ უსმენდეთ ისეთ დიდ პიროვნებებს, რომლებსაც დიდი სულიერი გამოცდილება გააჩნიათ, როგორიც არის ჩვენი პატრიარქი და
ეს დრომ, ჟამა, ჭეშმარიტა დაამოწმა. Და რომ ურთულეს მან დიდი სიბძნით, აი ბეწვის ხიდზე ატარა ჩვენი ერი. Აი თუ გადავხედავთ ჩვენს უახლოეს ისტორიას, ჩვენ დავინახავთ, რომ მან სამეოფეო გზით, სამშვიდობო გზაზე მრავალგზის გაიყვანა ჩვენი ერი. Თუნდაც პანდემიის პერიოდი ეს იყო ძალიან დიდი გამოცდა მთელი მსოფლიოსათვის, დიდი გამოწვევა. Ფაქტიურად ეკლესიის კარები ყველა დახურა. Და აი ამ დროს ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა გამოიჩინა უდიდესი საღვთო სიბძნე. Და ის, რაც არის ცენტრი ქრისტიანული სამყაროსი, მეგულისხმებს საღვთო ლიტურგიას. Ai ჩვენ ვიცით ეკლესიაში არსებობს 7 საიდუმლოება, მაგრამ აი როგორც 7 მნათობი არის ზეცაში, მაგრამ მზე ყოველას აღემატება და ეს ჭეშმარიტი მზე ნათლის არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელიც არის ამ ლიტურგიის ცენტრი და ამის არახსრულება პირიქით ეს დამღუპველი იქნებოდა და სულიერადაც და ფიზიკურადაც მათ შორის. Და უწმინდესმა ეს აი მისი დიდი რწმენა სინოდის ღვთელთავრებთან ერთად გამოიჩინა და რა თქმა უნდა მან არ დახურა ეკლესიის კარები პირიქით. პირიქით ხალხს მოუწოდა უფრო მეტად სულიერად დაახლოებოდნენ ღმერთს. აი ეს გააჩნია უწმინდეს, აი სწორედ აი ესეთი სულიერი ხედვა და ჩვენ ვხედავთ რომ დღევანდელი დღე ამას მოწმობს, რომ უწმინდესი სწორად მოიქცა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მისი წინამძღოლობით. Ეცეთ უწმინდეს ერთხელ დაუსვეს ესეთი შეკითხვა, რომ რა არისო თქვენი საყვარელი სიტყვები და მან ბრძანა, რომ ღმერთი არისო სიყვარული, ივანე ღვთისმეტყველის სიტყვები გაიმეორა. Და ვფიქრობ, რომ ის არის აღსრულებელი პირველი მცნებისა, უმთავრესი მცნებისა. გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი, ანუ მთელი შენი არსებით და მოყვასი ვითარცა თავითვისი. Და უწმიდესი ამ ცნების ჭეშმარიტა და აღსრულებელი არის და ანუ ხალხი ამას გრძნობს, ანუ მისგან გრძნობს აი მამობრივ სულიერ უდიდეს სიყვარულს, ღვთისადმიც და კაცისადმიც და აი ხალხმაც ამიტომ ის შეიყვარა. Სიყვარულის პატრიარქი შეიძლება უწოდოთ მას. Აი განუზომელია მისი მოთმინება. Აი რაც მან აი თუნდაც ბოლო პერიოდში, ბოლო დროს გადაიტანა და ესეც ნათელი დასტურია იმისი, რომ ესეც მისი დიდი გამოვლინება ღვთისა და მოყვასისადმი სიყვარულისა. თქვენო უწმინდესობავ და უნეტარესობავ, ჩვენო სულიერო და სიყვარულის პატრიარქო, გილოცავთ ამ მნიშვნელოვან ისტორიულ თარიღს ჩვენთვის, მთელი ერისათვის. აღსაყდრებიდან 55 წლის იუბილეს და დაბადებიდან 90 წელს. ეს ვერ შედგებოდა, რომ არ ყოფილიყო ღვთის უდიდესი განგებულება. Და ჩვენ მომწრენი გავხდით ამ ისტორიული თარიღისა. Და თქვენთან ერთად ულოცავთ მთელ ერს.